ახალა ეს გიორგი ალანდაძეს და ზურაბ შამათავას ბრალს დღეს წაუყენებენ ყოფილ და მოქმედი მაღალჩინოსნები სამსახურებრივი უფლებამოსილების დადამეტების ბრალდებით დაარტავეს როგორც ადვოკატი აცხადებს ალანდაძე და შამათავა ამ დრომდე არ დაუკითხავთ გარდა ამისა კიდევ ერთხელ დაკითხავენ ბაჩუ ახალაიას თავდაცვის ყოფილი მინისტრის წინააღმდეგ პროკურატურაში ახალი საჩივარი შევიდა სარჩელი დაღუპული ოფიცრის სერგო თეთრაძის მეუღლემ ბაჩუ ახალაიასა და სხვა პირების წინააღმდეგ შეიტანა იუსტიციის მინისტრის განცხადებით ეს ახალაიას წინააღმდეგ ცალკე საქმე იქნება შედახსენებთ ახალაია ორი დღის წინ პროკურატურაში დაიბარეს და დაარტავეს დამოძიება ძირითადად მისი თავდაცვის მინისტრობის პერიოდით ინტერესდება ახალ გურამ როგორ ვართობა პირდაპირ ეთერში დეტალებზე ის საუბრებს გურამ ისმენთ ჩვენ ვესაუბრეთ რამდენიმე წუთის წინ ბაჩუ ახალაიას ადვოკატს ბაჩუკი ყურაშვილს როგორც ის აცხადებს სავარაუდოდ დაკავებულს ბრალს დღის მეორე ნახევარში წაუყენებენ რაც შეეხება ასევე სხვა დაკავებულებს გიორგი კალანდაძესა და ზურაბ შამათავას მათ ბრალი უნდა წაუყენონ ხვალ გამთენიამდე თუმცა მანამდე უნდა მოხდეს მათი დაკითხვა თავად ბაჩუ ახალაია ბრალდებას უარყოფს და ადვოკატებიც აცხადებენ რომ მის მიმართ გაჟღერებული ბრალდებები მედიის საშუალებით არ არის საკმარისი მისთვის რომ მოხდეს მისი დაკავება. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ეს კომენტარი. ახორციელებ ბატონი ბაჩან ახალაიას ინტერესების დასვას. ჩვენ შევხვდით, ვესაუბრეთ. ცხადია ის არ ცნობს ამ ბრალდებას. შესაბამისად მისი პოზიცია სრული იქნება ამ საკითხთან მიმართებაში. ესე იგი, ბრალთან მიმართებაში. ახლა ბრალის ფორმულირებასაც შეეხება. აი წარდგენის დროს ჩვენ ნახავთ და ცხადია ამის შესახებაც გახდება ცნობილი. ყველა მოქმედება უნდა იყოს დასაბუთებული, კანონით გათვალისწინებული, საფუძვლები უნდა არსებობდეს. ბრალდება მუშაობს. ნახოთ რა წარმოადგენენ ისინი როგორი საფუძვლები ექნებათ. რას ტელევიზიით გაცხადდა იმის გარდა ჩვენ დათვის ხარეს ამაზე ინფორმაცია ჯერჯერობით არ აგვაქვს. ანუ ჩვენ უნდა ნახოთ შესაბამისად ბრალი რაც იქნება წარდგენილი ბრალდების წარდგენის მომენტში. თავები დაკავებული დასახადებს ბაჩუ ახალაიას ეწოლაზე ფონდის საუბარი. ახლა გარდა იმისა რაც მას მიაჩნია რომ ეს არის პოლიტიკური დაკავება პოლიტიკური დევნა. ადამიანისა ბრალთან დაკავშირებით ის კატეგორიულად უარყოფს აი აღნიშნულ სათვისტრიცებულებებს წარდგენილ ბრალს. როგორც თქვენ მოისმინეთ, ადვოკატები ამბობენ, რომ ბრალდებები არ არის საკმარისი და ისინი ელოდებიან პროკურატურისგან დამატებით დეტალებს. რაც შეეხება წარდგენას, ბრალის წარდგენას, როგორც გითხარით, მათი ვარაუდით ეს მოხდება დღის მეორე ნახევარში. ამის შემდეგ უკვე, როცა ბრალდებას წაუყენებენ დაკავებულ პირებს, პროკურატურა მიმართავს შუამდგომლობით სასამართლოს, რომ მოხდეს აღმკვეთი ღონისძიების შეფარდება. რაც შეეხება ასევე სხვა დამატებით მტკიცებულებებს ბაჩუ ახალაიას წინააღმდეგ მაგალითად გუშინ იუსტიციის მინისტრმა განაცხადა რომ ბაჩუ ახალაიას და კიდევ რამდენიმე პირის წინააღმდეგ პროკურატურას მიმართა სერგეი თეთრაძის მეუღლემ და ის მოითხოვს რომ ბაჩუ ახალაიას წინააღმდეგ აღიძრას ცალკე საქმე. დიდი მადლობა გურამ როგროვა საუბრობდა პირდაპირ ეთერში პარალელურად ბაჩუ ახალაიას წინააღმდეგ მიმდინარე გამოძიების პროცესში ახალი დეტალები იკვეთება ამაზე მთავარმა პროკურორმა ტელეკომპანია იმედის ლუშინდელ თოქშოუში ღია ეთერი საუბრა რბილაშვილის განცხადებით დამატებითი მტკიცებულებები გამოძიების მიმდინარეობის პროცესში კონკრეტულ ეპიზოდში გამოიკვეთა რბილაშვილის ინფორმაციით სხვადასხვა ეპიზოდთან დაკავშირებით ათეულობით განცხადება რომლებიც ჯერ ბრალდებათ არ არის ფორმირებული თუმცა იკვეთება ანალოგიური ტიპის დარღვევები კერძოდ წამების ცემისა და არაადამიანური მოპყრობის შემთხვევები. ეს გამოძიება მიმდინარეობს. იკვეთება ახალი დეტალები, უკვე წარდგენილ ეპიზოდში იკვეთება დამატებითი მტკიცებულებები, რომლებიც განამტკიცებენ განცხადებულ პოზიციას. ასევე მინდა ვთქვა, რომ ათეულობით განცხადება არის სხვადასხვა ეპიზოდთან დაკავშირებით, რომლებიც ჯერ ბრალდებათ არ არის ფორმულირებული, მაგრამ სადაც ანალოგიური ტიპის დარღვევები იკვეთება. მხედველობაში მაქვს ამების ცემის არაადამიანური მოპყრობის შემთხვევები. ყველა ესენი ინტენსიური საგამოძიებო მოქმედების საგანია, ხდება მათი შესწავლა.